ნახევრად ავტომატური არ არის, აი ესეთი რაღაცაა, ბოლტი. ნახეთ. გადავხსენი. დავკეტე და ეხლა აქ. აქ არის დაყენებული. ანუ ნახეთ. გადავტენე, უკან გადმოვწი, აღარ ისვრის. ამას წინ მივწემ და აი შეხედეთ რანაირი სასხლეტი აქვს. სასხლეტი არის უნაზესი, ანუ ეს შნელერი არ არის. უყურეთ, ამას როგორც კი ჩაძირავთ და 100 გრამი დაწოლა უნდა რა. აი 100 გრამ დაწოლაზე ეგრევე ისვრის. ეგ რას ნიშნავს? იცი, აი სპორტული სროლაა და როცა დაუმიზნებთ რაღაცას, სუნთქავთ, ზუსტად უმიზნებ და ოდნავ გამოწიეთ თორე ისვალთ. არ უნდა ეს მოქაჩვა რაღაცა იქ მერე გამაგრდა რაღაცა არა. პროფესიონალური სნაიპერის შაშხანა. მოდი ეგრე ვიტყვი რა. ეხლა ამას მე ვისვრი. მინდა რომ ამის